სრულ შემადგენლობას, რომ ეს იქნება ღია საზოგადოებისთვის. Მაინც ეს არის კერძო საკუთრება. ჩვენ ნერჩვენიერ დღეს რომ მოუნდეს ამ კონკრეტულ პირს, შეუძლია ჩაკეტოს და საერთოდ არ შეგუშვას არც ერთ სივრცეში, რომელზეც გუშინ იყო საუბარი და რომელზეც პანორამის სახელის ქვეშ სულ მიდის საუბარი. თქვენ რა შეგიძლიათ ამაზე თქვათ? რა გარანტია გაქვთ, რომ ამ ადამიანს ეს კეთილინება სულ ექნება? პირველ რიგში მოსახლეობას და საზოგადოებას ძალიან კაფიოთ და მარტივად უნდა უთხრას, რომ ეს ასე არ არის. ის პროექტი ხორციელდება ძალიან მნიშვნელოვანი, გაწერილი ვალდებულებით ქალაქის წინაშე და როდესაც ვილაპარაკობთ, ეს იქნება კერძო, მაშინ ვილაპარაკობთ იმ ლეგენდარულ სასტუმროებზეც ევროპის დედაქალაქებში, რომელიც არის სავიზიტო ბარათი ამ დედაქალაქების და თუ ვინმე წარმოუდგენია ოდესმე აი იმ სასტუმროებზე, იმ ღირებულებებზე, იმ კაპიტალზე დედაქალაქების და ევროპული ქალაქების, რომელიც არსებობს ამ სასტუმროების გამო, ვინმე თქვას, რომ ეს არის კერძო და ერთჩენიერ დღეს აღარ იქნება საზოგადოება. რა თქმა უნდა, არა. აი ამ ფონზეც, ამის შუბზეც ძალიან სასაცილოდ გამოიყურება ოპონენტების ეგრეთ წოდებული არგუმენტაცია. შევხედოთ პარიზის, ლონდონის, ბრიუსელის, აი ამ დედაქალაქების ცენტრალურ დიახ, ცენტრალურ გამზირებს, ცენტრალურ ქუჩებს, ყველგან ხვდება შესაბამისი კლასის და დონის სასტუმროები და ყველგან მიმდინარეობს ამ ტემპით და ამ ასე ვთქვათ კუთხით განვითარება ქალაქის. ამიტომ ნაკლებად გათვისნობიერებული ადამიანების მოტყუება, შესაბამისი შეყვანა არის ჩემი აზრით ძალიან არასწორი და არაკეთილსინდისიერი ქმედება. პოლიტიკოსობა არ ნიშნავს, რომ ილაპარაკო თეთრზე შავი. მე ძალიან მარტივად ვეთქვი ჩვენ საზოგადოებას, რომ ადამიანი ბიძინა ივანიშვილი ახორციელებს ქველმოქმედებას. ამას სხვა არაფერი ქვია, ეს ადამიანი გვეუბნება, რომ ის ხრიოკი ბორცვი, რომელიც გადმოყურებს დედაქალაქს, მას გავამწვანებო, აქცევს 40 ჰექტრიან საზოგადოებრივ პარკად, სადაც იქნება გოლფის მოედნები, ტბა, ველობილიკი, ჩოგბურთის კორტები, რაც იქნება უმნიშვნელოვანესი ადგილი მათ შორის დასაქმებისთვის, სადაც ჩაიდება ასეულობით მილიონი დოლარის ინვესტიცია და რა თქმა უნდა, ეს მოხმარდება ქალაქის კაპიტალის ზრდას. ეს არის უმნიშვნელოვანესი, ამას გაუსვათ ხაზი, ცალკე აღებული კრიტიკა, რომელიც ცალკე აღებულის ვერ უძლებს, ხო? ასე ვთქვათ, აი ასე თუ კი ანალიზ გაუკეთებთ, იმიტომ რომ რაზე საუბრობენ ეს ადამიანები? ეს ადამიანები მარტივად ამბობენ იმას, რომ პროექტი არ მოსწონთ ხოლმე და ხოლმე იმის გამო, რომ მას ბიძინა ივანიშვილი ახორციელებს. ჩვენ, არა მარტო თბილისში, ჩვენს ხელისუფლებას გვაქვს გრანდიოზული პროექტები დაგეგმილი და განხორციელებული და ხორციელდება, მათ შორის აი სულ რაღაც ორ თვეში ვიწყებთ ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობას და გამახსენეთ ბოლოს როდის აშენდა ამ ქვეყანაში პორტი. ჩვენ ვიწყებთ მომავალ წელს ძალიან გრანდიოზული ინფრასტრუქტურული პროექტების მშენებლობას, როგორც არის გზები, ესტაკადები, ხიდები. ჩვენ ვიწყებთ ძალიან გრანდიოზული პროექტების მშენებლობას თბილისში, დედაქალაქში, იმისთვის რომ შეუქცევადაც გაგრძელდეს ის ეკონომიკური პროცესი, რომელიც ჩვენ გვაქვს დაანონსებული და რომელმაც უნდა მოუტანოს შედეგი საზოგადოებას. ჩვენ ვერ შევხედავთ ნიკა მელიას, ზაზა ბიბილაშვილის, გიგი უგულავას გამრუდებული სარკით ქალაქის განვითარებას. ჩვენ გვაქვს ამოცანა, რომელიც გადის დასაქმების ადგილების შექმნაზე, რომელიც გადის ეკონომიკური აქტივობის ზრდაზე და დიახ ის 80 მილიონი დოლარი, რომელიც არის საპარტნიორო ფონდის ბიძინა ივანიშვილის საინვესტიციო პორტფელში და 8 პროექტი ხორციელდება. ამ 8 პროექტში არის დასაქმებული 20000-მდე ადამიანი და ამ პროექტების დასრულების შემდეგ 1000-ობით ადამიანი იქნება მუდმივად დასაქმებული. ამაზე უარის თქმას გვეუბნებიან ჩვენი ოპონენტები და ყირაზე გადადიან, ბარიკადებზე გადადიან პედაგოგიშობით ამ სიტყვის იმისთვის, რომ ეს პროექტი არ გახორციელდეს, მაგრამ მურას უკაცრავად ჩვენ ამ დასრულებული ვართ საზოგადოებასთან, ხალხთან, რომელსაც სურს მზარდი ეკონომიკური აქტივობა, რომელსაც სურს აი ამ ტიპის პროექტების განხორციელება, პროექტებისა, რომელიც გაზრდის თბილისის კაპიტალს და რომელიც დაამსგავსებს ჩვენს დედაქალაქს, ევროპულ ქალაქს, იმიტომ რომ ევროპული ტიპის ინფრასტრუქტურა შეიქმნება ამ ჩვენს დედაქალაქში.